ურებთ, მაგრამ ვერ ხედავთ. ვამჩნევთ, მაგრამ ვერ იდებით. ვპირდებით, მაგრამ გვავიწყდება. დრო შევიცვალოთ მენტალობა. დრო გავიგოთ მათზე მეტი. და ვუთხრათ, ჩვენ აქ ვართ. ფართო მასშტაბიანი სოციალური რადიო პროექტი იმეც. ნინო ნეუნარგიას თანახმად. ჩვენ აქ ვართ. მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა ჩვენ აქ ვართ, ნეუნარგია თანახმად ვარ. დღეს არხი გამართოთ მოუწყებლობას და ახლა ძალზედ მნიშვნელოვან და აქტუალურ თემას უნდა შევეხოთ სტუმრებთან ერთად. გეტყვით რომ 2018 წლის 7 ოქტომბერს კუსტის მიმდებარე ტერიტორიაზე გაიმართება ზუსკიბოს საწინააღმდეგო აქცია მარათონი, საქართველოს მარათონის სიცოცხლის გადასარჩენად და სლოგანია გავერთიანდეთ ზუსკიბოს წინააღმდეგ. ჩემი გადაცემის სტუმრები არიან ქალთა ჯანმრთელობისა და კეთილდღეობის ზონის კავშირი ჰერას აღმასრულებელი დირექტორი დამფუძნებელი მარინე დავითულიანი, ჰელპინგ ჰენდის დამფუძნებელი თინათი მესხი. მოგესალმებით ქალბატონები, დიდი მადლობა სტუდიაში მეცნიერებისთვის. ღია ეთერის ტელეფონები ჩართულია 2-12-11-88-2-12-11-19. როგორც აღნიშნე, 7 ოქტომბერს დიდი მარათონი აქცია გაიმართება, თუმცაღა მანამდე სანამ უშუალოდ მარცხზე ვისაუბრებთ, მინდა მსმენელს მივაწოდოთ მოკლედ ინფორმაცია იმ სტატისტიკის შესახებ, რაც გვაქვს დღეს. მოგესალმებით, რიგში მაყურებელს. რაც შეეხება სამწუხაროდ საქართველოში სტატისტიკური მონაცემები ზუსკიბოს მიმართულებით არის სავალალო, უნდა აღნიშნო, რომ ქალთა პოპულაციაში ონკოლოგიურ დაავადებებს შორის ზუსკიბო უკვე თეული წელია ლიდერობს და არის პირველ ადგილზე. ეს ის განაპირობებს ამ პრობლემის აქტუალურობას ჩვენთან სახელმწიფოში და შესაბამისად ჩვენმა ორგანიზაციამ კიდან გამომდინარე გადაწყვიტა, რომ აქტიურად იმუშაოს აღნიშნულ თემაზე და ჩაატაროს ისეთი აქცია, როგორც არის ზუსკიბოს საწინააღმდეგო აქცია მარათონის სიცოცხლის გადასარჩენად, რომლის მთავარი მიზანი არის ჩვენი მოსახლეობის ცნობიერების ამაღლება ზუსკიბოს შესახებ და ზოგადად ნაადრევი გამოგვლენის მეთოდების შესახებ. მარათონის ესევე ნიშნული მისია არის, ერთ-ერთი მთავარი მიზანი არის, რომ ზოგადად პოპულაციას, მოსახლეობას აუხსნას, რაოდენი მნიშვნელოვანი არის ნაადრევი გამომრენის მეთოდების დარგნიშვა ყოველდღიურ ცხოვრებაში და სკრინინგის განპოპულარიზაცია. როგორია აქტივობა, ანუ რამდენი ადამიანი თუ არის კონკრეტული ციფრი იღებს მარათონში მონაწილეობას და ზოგადად როგორია საზოგადოების ჩართულობა მსგავს საქციებში? შეიძლება საქართველოს მარათონის სიცოცხლის გადასარჩენად ტარდება უკვე მე-12-ე საქართველოში. სამი წლის განმავლობაში მარათონი ტარდებოდა ქალაქ ქუთაისში 2005 წლიდან მოყოლებული, ხოლო 2009 წლიდან მარათონი ტარდება დედაქალაქში, ვინაიდან მარათონი გაიზარდა ყველა პოპულარობა მოსახლეობაში, შესაბამისად უკვე გადმოინაცვლა დედაქალაქში. მომავალ წელს 2019 წელს იქნება ქალაქ თბილისში ჩატარების უკვე 10 წლის თავი მარათონის და შესაბამისად ჩვენ გვინდა განსაკუთრებულად აღნიშნოთ აი ეს საიუბილეო თარიღიც. რაც შეეხება მარათონში მონაწილეებს, შეუზღუდავი არის ასაკის, ქესის და ბოლო წლების განმავლობაში ის იმდენად პოპულარული გახდა, რომ მისი მონაწილეები მოიცავს უკვე სადღაც რამდენიმე 1000 მონაწილეს. კიდევ რა შეიძლება მონაწილეებს, ანუ ახალგაზრდების მონაწილეობა და ჩართულობა ამ მიმართულებით ძალზედ საინტერესოა და მონაწილეებს შორის რამდენი ახალგაზრდა თუ ვიცით? იმიტომ რომ შესაძ საუბრობ ზოგადად აი მსგავს მდგომარეობაზე და დაავადებებს, უფრო მაინც ეს თემა ამ თემით დაინტერესებულია. ალბათ 30 წელს ზემოთ ასაკის ადამიანები, ნუ ამ კონკრეტულ შემთხვევაში ქალბატონებზე საუბრობ და ახალგაზრდების ჩართულობა როგორია და თიკომერები საუბრობ აუცილებლად მოხალისეების თემაზე. რაც შეეხება მარათონში, როგორც გითხარით, ყველა ასაკის მონაწილე არის უმეტესწილად არიან პირველი ახალგაზრდები მონაწილეობენ, რომლებიც მოდიან, მოყავთ ახლობლები, ოჯახის წევრები, უფროსები და ასევე რეპროდუქციული ასაკის ქალბატონები. ძირითადად ქალბატონები და ჩვენი მარათონის საპატიო სტუმრები არიან გამარჯვებულ ქალთა კლუბი. ეს არის ქალბატონები, რომელთაც თვითონ აქვთ ზუსკიბო და შესაბამისად არიან ცოცხალი მაგალითი იმისა, რაოდენ მნიშვნელოვანია
არის ნაადრევი გამოვლენა ძუძუს კიბოს პრევენციისთვის და სიცოცხლის გახანძლიობისა და გამოჯანმრთელებისთვის. Welcome Janetum ძალიან მნიშვნელოვანია ნაადრევი გამოვლენა და როდესაც ხდება დაუშვათ ნაადრევი გამოვლენა ამ შემთხვევაში მაინც რა რისკების წინაშე დგებიან ქალბატონები და შემდეგ საერთოდ არსებობს თუ არა რისკები და მათი ფსიქოლოგიური მდგომარეობაც მაინტერესებს და ძალზე საინტერესო პრევენციაზე თუნდა ვისაუბროთ. მარათონის ასევე მნიშვნელოვანი მასალა არის ის, რომ აუხსნას ხალხს რაოდენ მნიშვნელოვანი არის ნაადრევ გამოვლენის მეთოდების კერძო სკრინინგის დანერგვა, ვინაიდან რეგულარულად. ჩვენი სახელმწიფოს ხელშეწყობით საქართველოში 2009 წლიდან და მთელ საქართველოში უკვე ყველა რეგიონში 2010 წლიდან ფუნქციონირებს ეროვნული სკრინინგ პროგრამა, რომლის ფარგლებშიც ყველა ქალბატონს 40-დან 70 წლის ჩათვლით შეუძლია ჩაიტაროს ყოველ წელიწადში ერთხელ უფასო სკრინინგის სამზადე ჯირკვლის. საჭიროების შემთხვევაში, როდესაც ქალბატონებისთვის რომელსაც უკვე აქვს სამეურნეო პრობლემა, ეს დიაგნოზი შეიძლება შემცირდეს და წელიწადში ერთხელ მათთვის აბსოლუტურად უფასო არის სკრინინგული გამოკვლევა სამზადე ჯირკვლის. შესაბამისად ეს გამოკვლევა სამწუხაროდ საქართველოში საკმაოდ მაღალი არის შიში და სტიგმა ამ დავერტების ამაზე ავსოს და სამაუნდა და მარათონის მისია და ყოველწლიური მისი ჩატარება მიზნად ისახავს რომ ქალბატონებში დაასრულოს ეს სტიგმა და ზოგადად შესაბამისად მათ გადაალახოს შიში ძუძუს კიბოს შესაბამისად შიში და შესაბამისად მათ დროულად ჩაიტარონ პროფილაქტიკური გასამჯობის სკრინინგი და თავი დაიცვან შემდგომ ასეთი დაავადებს. მე ახლა ძუძუს კიბო ეს არის დაავადება, რომლის პროცენტული მაჩვენებელი მაღალია, მოდით ვთქვათ, არა მარტო ჩვენს ქვეყანაში, არამედ ზოგადად მთელ მსოფლიოში. და ამაზე საუბრობს, ყველას ამაზე საუბრობენ ჯანდაცვის სფეროს წარმომადგენლები, არასამთავრობო ორგანიზაციები, ამაზე საუბრობს მედია, თუმცა როგორც თქვენ ვძანეთ, რომ შიში მაინც არის ეს რაღაც გარკვეული სინდრომია. რატომ უნდა გვეშინოდეს ძუძუს კიბოს? ძუძუს კიბოს შიში არის გამოწვეული იმით, რომ სანამ დაინერგებოდა პროფილაქტიკური გასინჯვები, იგივე სკრინინგის სამწუხაროდ ძუძუს კიბოს გამოვლენა ხდებოდა გვიან დაგვიანებულ სტადიებზე, მე-3, მე-4 სტადიაზე, როდესაც სიცოცხლის ხანგრძლივობაც ნაკლები იყო, ქალბატონების გამოსავალი ძალიან ცუდი იყო. შესაბამისად და სამწუხაროდ ქალბატონებს სჭირდებოდათ რადიკალური ჩარევა, რადიკალური ოპერაცია, რაც შეეხო ეწოდა ფსიქოლოგიურ სტრესს და ფიზიკურ არასრულფასოვნებას, რაც შეეხება სკრინინგს, იმის შემდგომ, რაც სკრინინგი ფუნქციონირებს, მოცვა არის მოსახლეობის სამწუხაროდ დაბალი, არა ისეთი მაღალი, როგორც მოსახლეობა იყო და როგორც ვარაუდობდით, მაგრამ პრიორიტეტი არის ამ სკრინინგ პროგრამისას, რომ გამოვლენა უკვე არის ნაადრევ ეტაპზე პირველი სტადიაში, კერძოდ ჩვენი კიბოს რეესტრის მონაცემებით 2017 წლის მონაცემებით გამოვლენა პირველი სტადიაზე უკვე 51% და მეტი არის, რაც უკვე ძალიან კარგი გამოსავალი არის და განაპირობებს უკვე როგორც გითხარით ქალთა ჯანმრთელობის გამოჯობესებას, გამოჯანმრთელებას და ასევე მათი სიცოცხლის გახანძლიობას. ეს თქვენ ამ მიმართულებით მუშაობთ და თქვენს ორგანიზაციაში არიან თუ არა ქალბატონები, რომლებსაც აქვთ ძუძუს კიბო? ჩვენ მუშაობთ ამ მიმართულებით და როგორც გითხარით, ჩვენი პარტნიორი ორგანიზაცია არის გამარჯვებულ ქალთა კლუბი, სადაც გაწევრიანებული არის 500-ზე მეტი ქალბატონი, რომელსაც სკრინინგის პროგრამის ფარგლებში დაუდგინდა ძუძუს კიბო. და ეს არის საკმაოდ ესეთი შეკრული კარგი ორგანიზაცია, ქალბატონები უკვე ხიათ საუბრობენ ამ პრობლემაზე, მოდიან ჩვენს მარათონზე, იცმევენ არა მონაწილის მაისურებს, ქალბატონებისთვის არის ვარდისფერი ფერის მაისური, რომელიც არის მათი ფორმა, რომ ვთქვათ, და ქალბატონები ამითი გამორჩეულები არიან ჩვენს ღონისძიებაზე ზოგადად და ამითი კიდევ ერთხელ აღნიშნება, რომ აი ისინი არიან ცოცხალი მაგალითი იმისა, რომ ნაადრევი გამოვლენის შემთხვევაში შესაძლებელი არის ქალბატონი გამოჯანმრთელდეს და სიცოცხლეს გაიხანძლოს. ეხლა მოდით ვუთხრათ მსმენელს, რომ ძუძუს კიბო ნამდვილად არ არის განაჩენი და როგორც თქვენ ძალიან მნიშვნელოვანია ნაადრევი გამოვლენა და რაც შეეხება ქალბატონებს, აი თქვენ ვთანეთ, რომ 500 ქალბატონი არის გაერთიანებული და ზოგადად იცვლება თუ არა საერთოდ ამ ქალბატონების ცხოვრების წესი, როდესაც დიაგნოზი ისმება და თუ იცვლება როგორ? როდესაც დიაგნოზი ისმება, რა თქმა უნდა, ქალბატონის მღებულებს ძალიან დიდ სტრესს. აი ამიტომაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მსგავს ორგანიზაციებს, რომელიც არის როგორც ფსიქოლოგიური მხარდაჭერის ჯგუფი და ქალბატონებს ამ შემთხვევაში უმსუბუქებთ იმ დიაგნოზის სიმძიმეს, რომელიც მათ ესმებათ. შესაბამისად მათ იმის შემდგომ, რაც ჩაიტარებენ შესაბამის მკურნალობის კურს, აქვს ძალიან კარგი საშუალება, რომ ამ ჯგუფის საშუალებით მიიღონ ინფორმაცია, მაგრამ
მაგალითად პოსტოპერაციული პერიოდის შესახებ, ზოგადად ცხოვრების წესის შესახებ, ზოგადად როგორ უნდა მიხედონ მოვარონ თავის თავს, ასევე შეუძლიათ ჩაეტარონ თქვა ფსიქოლოგიური თქვა ფსიქოლოგიური თქვა საუბრები კურსები ფსიქოლოგთან გაიარონ და შესაბამისად რეაბილიტაციის კურსი დაწყებული თქვა სპეციალური აი ოპერაციის შემდგომ თქვა რეაბილიტაციის პერიოდი და შესაბამისად თქვა შემდგომი გამოკვლევები და გაუზიარონ ერთმანეთს გამოცდილება თქვა როგორ უნდა მიხედონ თავის თავს ოპერაციის შემდეგ. ანუ როგორ უნდა მიხედონ თავის თავს ამ ქალბატონებს ჭირდებათ რასაკვირველი ციტყონ ძლიერი მედიკამენტები, ამ ქალბატონებს ჭირდებათ რეაბილიტაცია და ეს ყველაფერი კავშირშია ფინანსებთან, როგორია სახელმწიფოს ჩართულობა და სახელმწიფოს პროგრამებზე ვისაუბრეთ. რაც შეეხება სახელმწიფო პროგრამებს, სახელმწიფო აფინანსებს ოპერაციის შემდგომ სხივურ, ჰორმონალურ და ქიმიოთერაპიას. სახელმწიფოს ჩართულობა ამ ხრივ არის ნულ. ეს ახალ გაახალგაზრდავებულია თუ არა თვითსკიპო? სამწუხაროდ გაახალგაზრდავებულია, თუმცა მინდა აღვნიშნო, რომ ზოგადად თესოფლიოში მიღებული არის სკრინინგის სტანდარტი 50-დან 70 წლის ჩათვლით, მაგრამ როდესაც საქართველოში დაიგეგმა ეს ეროვნული სკრინინგ პროგრამა ჩვენი სახელმწიფოს მიერ, შესაბამისად გათვალისწინებული იყო ჩვენი სტატისტიკური მონაცემები, შესაბამისად ისიც რომ კიპო გაახალგაზრდავებული არის და ამიტომაც ასაკობრივი ბარიერი დაიწია და ჩვენთან ტარდება 20-დან 70 წლის ჩათვლით, თუმცა რა თქმა უნდა აღნიშნება ზოგადსკიპოს გამოვლინება უფრო ადრეულ ასაკში, შეიძლება 27, 28, 30, 35 წლის ასაკშიც, თუმცა საბედნიეროდ სტატისტიკურად რა თქმა უნდა ეს არის უფრო ერთეული მონაცემი ვიდრე თქვა 40 წლის შემდგომ. და რა არის ზოგადსკიპოს გაახალგაზრდავების მიზეზი? დაბინძურებული ეკოლოგია? არა მარტო არსებობს საგანსაღიკვება, არსებობს სადღაც ასამდე რისკ ფაქტორი და როგორც ესეთი არ შეიძლება აბსოლუტურად რაღაც კონკრეტულად გამოიყოს, ძალიან მაღალია და საკმაოდ მაღალი ამ შემთხვევაში და გასათვალისწინებელი არის მიმკვიდრეობა, ეს არის საკმაოდ მაღალი რისკ ფაქტორი, განსაკუთრებით დედის ხაზზე, თუ დედას დაასდე იდას ამინდის დედის ხაზზე კონტაქტი დიახ ამ შემთხვევაში სარძეჯი სიმსივნე, საკურცხის სიმსივნე, სწორი ნაცლავი სიმსივნე, ამ შემთხვევაში ეს არის გარკვეული რისკის ფაქტორი. რა თქმა უნდა, არ არის სასურველი ზედმეტი რადიაციული დასხივება და ნუ არის რიგი ფაქტორები, მაგალითად ამ შემთხვევაში თუნდაც ზოგიერთი კეთილთვისებიანი დაავადება, რომელსაც აქვს შემდგომში, ვთქვათ, რაიმე რისკი, რომ გახდეს შემდგომ გადაიზარდოს ავთვისებიანში და ასე შემდგომ. კარგი, მადლობა. ჩვენ ამ თემით რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით, ასე რომ დარჩით ჩვენთან. ღია ეთერის ტელეფონი ჩართულია 2912 1188 2912 1189 დროებით. ფართომასშტაბიანი სოციალური რადიო პროექტი იმეცე ნინო მეუნარგიასთან ერთად ჩვენ აქ ვართ. გამოგესალმები, დღემშვიდობისა, მე დაგიბრუნდით სტუმრებთან ერთად ეთერში გადაცემა ჩვენ აქ ვართ. გეტყვით რომ 2018 წლის 7 ოქტომბერს კუსტვის მიმდებარე ტერიტორიაზე გაიმართება ზუზუსკიბოს საწინააღმდეგო აქცია. დღეს ჩემი გადაცემის სტუმრები არიან ქალთა ჯანმრთელობისა და კეთილდღეობის რუნის კავშირი ჰერას აღმასრულებელი დირექტორი დამფუძნებელი მარინე დავითულიანი, არასამთავრობო ორგანიზაცია Helping Hands-ის დამფუძნებელი თინა თინესხი. გადაცემის პირველ ნაწილში ჩვენ უკვე ვისაუბრეთ სტატისტიკა ზე, თუ რა მდგომარეობა საქართველოში ამ მიმართულებით და რასაკვირველია თუ რა ღონისძიებები ჩატარდება აქციის ფარგლებში. გეტყვით ისე რომ საქართველოს მარათონი სიცოცხლის გადასარჩენად ტარდება და მარათონი სლოგანია გავერთიანდეთ ზუზუს კიბოს წინააღმდეგ. ღია ეთერის ტელეფონები ჩართულია 2912 1188 2912 1189. ქალბატონო მარინე, აქციის ფარგლებში არაერთი აქტივობა მოეწყობა, რბოლა მოეწყობა, საქველმოქმედო კონცერტი სულელობა და უფრო დეტალურად მოდით ვისაუბროთ ამაზე. მოდით მოკლედ გეტყვით მარათონის განრიგ. სამშემთხვევაში 11 საათიდან იწყება რეგისტრაცია, 12 საათზე იწყება გარბენი 5 კილომეტრი მანძილზე. 12 საათზე 12 უფრო სწორად პირველის ნახევარზე არის სიმბოლური მსვლელობა, ესე იგი კუსტრის ერთი და შემდგომ უკვე დასრულდება ყოველივე ეს ოფიციალური გამოსვლებით და საქველმოქმედო კონცერტით. რაც შეეხება თვითონ მარათონს რეგისტრაციის პერიოდში და ზოგადად მთელი ღონისძიების განმავლობაში, ჩვენ გვაქვს სხვადასხვა აქტივობები, კერძოდ საგანმანათლებლო სესია, სადაც ყველა მსოფლიოს შეუძლია მიიღოს ინფორმაცია ზოგადად ნაადრევი გამოვლენის მეთოდების შესახებ, აიღოს ინფორმაცია მასალა და სრულყოფილად ჩვენი მოხალისეები მას მიაწოდებენ ინფორმაციას, ასევე სადაც შეუძლიათ მათ
ჩაი პარონ სრულად უფასოდ სკრინინგული განათლებები. გარდა ამისა ჩვენთან არის მაგალითად სახეზე ხატვის სესიები, ესევე საინფორმაციო სესია და ზოგადად სხვადასხვა აქტივობები, რაც უფრო სახალისოს გახდის ჩვენი მონაწილეობის მათ ფასი აქციაზე. Ანდიბატ, ანდა ძალიან მნიშვნელოვანია მსგავს აქტივობებში ახალგაზრდობის ჩართულობა. კონკრეტულად მიინტერესებს ერთებიან თუ არა მოხალისეები და ზოგადად რაიქნება მნიშვნელობა, რას გააკეთებენ ისინი ამ აქციის პაკეტში. როგორც ქალბატონო მარიკამ ახსენა, ამ პროცესში ახალგაზრდების ჩართულობა და ზოგადად მოხალისეების ჩართულობა ძალიან მნიშვნელოვანია და ჩვენი ორგანიზაციაც უკვე დაარსების დღიდან ერთ ყოველწლიურად ტრადიციას ანაპალატობს ამ ღონისძიებაში. ჩვენთვის მოხალისეებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ვიყოთ იქ, სადაც ადამიანებს ჭირდებათ თანადგომა და სოლიდარობა. პრობლემა მართლაც მწვავეა და ვფიქრობ, თუნდაც ის არსებული სტიგმა და სტერეოტიპები, რომელიც არსებობს მოხალისეების ჩართულობითაც შეიძლება შეიცვალოს და სწორედ ახალგაზრდა მოხალისეები არიან ის ადამიანები, რომლებიც არ მხოლოდ ერთვებიან და თავიანთ კონტრიბუციას აკეთებენ ამ ღონისძიების ორგანიზებაში, არამედ მათთვის საგანმანათლებლო ხასიათსაც კი ატარებს, იმიტომ რომ ისინი თავად ვიღებენ ინფორმაციას და მეორე მხრივ გასცემენ და გამოხატავენ მხარდაჭერას გადაჭიმული ქალბატონების მიმართ და ღონისძიებაზე მათ უშუალოდ აქვთ შესაძლებლობა, ჰქონდეთ ამ ქალებთან კონტაქტი, კომუნიკაცია დაამყარონ. გვაქვს შემთხვევები, როდესაც ისინი ერთმანეთის მეგობრები ხდებიან, აგრძელებენ ურთიერთობას და ამ მხრივ ერთმანეთზე ჩვენთვის ძალიან გამორჩეულია. ყოველწლიურად დაახლოებით 100-მდე მოხალისის მობილიზებას ვახდენთ და მოხალისეები სხვადასხვა კომიტეტებში არიან გადანაწილებული და ეს მონაწილეები, რაც უკვე ქალბატონო მარიკამ ახსენა, რომელიც ახლოს მოხატვის კომიტეტის საინფორმაციო საგანმანათლებლო კუთხე, გარბენის ორგანიზება, ამ ყველაფერში ჩართულებიან მოხალისეები და სწორედ მოხალისეების მხარდაჭერით ამ კონცეფციების გარკვეულწილად წარმატებით გამართვა და საინტერესო არის ისიც, რომ ზოგჯერ ხდება ხოლმე მოხალისეების ინიციატივების გათვალისწინება და ძალიან საინტერესოდ მიმდინარეობს პროცესი, როდესაც ასობით მოხალისე ჩართული ამ ინიციატივაში და ისინი რაღაც ფორმით გამოხატავენ თანადგომას იმ ადამიანების მიმართ, ვისაც მხარდაჭერა ნამდვილად სჭირდებათ. ქალბატონო, მაინტერესებს რამდენად ერთობიან შეზღუდული შესაძლებლობების პირობები მსგავს აქტივობებში თქვენ მოთამაშეობის დიდი გამოცდილება გაქვთ. ახლა ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია მოხალისეთა რიგებში ვიხილოთ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანები. გვყავს ასეთი მოხალისეები, რომლებსაც ძალიან დიდი წვლილი შეაქვთ თუნდაც ამ კონკრეტულად ამ მიმართულების განვითარებაში და შესაბამისად ჩვენ ჩავატარეთ კვლევა, სადაც ყველაზე მეტი მიმღებლობა ძალიან საინტერესო არის ის ფაქტით, რომ მოხალისეებს, რომლებიც მოხალისეობენ, აქვთ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანების მიმართ და ყველაზე ხშირად ისინი მიდიან იმ დღის ცენტრებში თუ ერთობიან იმ ღონისძიებებში, სადაც ჩართული არიან შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანები და ჩვენ ყოველთვის ღია ვართ, ვეძებთ ხოლმე მოხალისეებს და ასევე მოხალისეებსაც მოუწოდებთ ჩართონ კონკრეტულად იმ ღონისძიებებში, სადაც მათ ექნება შესაძლებლობა კომუნიკაცია დაამყარონ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანებთან და მითხოვით, რომ ინტეგრაცია და თანამშრომლობა ინტეგრაცია არის სრული და ზუსტად ამაზე მინდა საუბარი, ეს არის ორმხრივი პროცესი. რამდენად უჭერენ თავად შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირები მსგავს და უშუალოდ მსგავს, თუნდაც აი კონკრეტულ შემთხვევაში თუ ზუსკიბოზებს საუბრობ, მსგავს დიაგნოზის მქონე ქალბატონებს, მათი თანადგომა უცხადებენ თუ არა ისინი თანადგომას? ხო, რა თქმა უნდა, უცხადებენ თანადგომას. აი მაგალითად ჩვენ გვაქვს ონლაინ რადიო მუხალისეების რადიო, არაერთ გზის გვისაუბრია თქვენთან ეთერში ამ თემაზე, სადაც წამყვანი მაგალითად არის მოხალისე, რომელიც უშუალოდ აშუქებს იმ საკითხებს და იმ პრობლემებს, რომელიც არამხოლოდ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანებს აქვთ, არამედ ზოგადად ამ მიმართულებით არსებობს და მათ შორის ერთ-ერთი არის დუზუსკიპოს წინააღმდეგ, მაგალითად შეუძლია დაწეროს ბლოგი ან უშუალოდ მიიღოს ამ ღონისძიებაში მონაწილეობა და ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ჩვენგან შორს არიყვნენ ეს ადამიანები და ნებისმიერი სრული ინტეგრაციისთვის, ამიტომ ვცდილობთ, რომ არამხოლოდ უშუალოდ მათ პრობლემების ვიტრიალოთ, არამედ სადაც არის საჭიროება ადამიანებს ჭირდებათ ჩართულობა, თანადგომა, სოლიდარობა, ხო, აი არ აქვს ხო ეს კონკრეტულად რა პრობლემა ან მნიშვნელოვანია ერთად დგომა და ვცდილობთ არავითარ შემთხვევაში დიფერენციაცია და ყოფა, სამწუხაროდ ხდება ხოლმე ზოგჯერ ჩვენ ამის წინააღმდეგი და ჩვენ ვამოვთ
სადაც არის პრობლემა, ჩვენ ყველა იქ ტიპიური განვითარების თუ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირი თუ ნებისმიერი, არ ვიცი, რა დიაგნოზი თქონე, ყველა აბსოლუტურად ერთად უნდა დავდგეთ და სწორედ აი ეს მარათონი და ეს აქცია, აი ამას ემსახურება და ის რა მაინტერესებს, ადაპტირებული არის გარემო. აი და ვფიქრობ, იქ ეთიკ მოსარგებლებს შეუძლიათ მარათონში მონაწილეობის მიღება. კი, რა არის პრობლემა? არანაირი პრობლემა არ არის, კუსპის სიმრგლი არის სარბენი ფიგი, რომელიც შესაბამისად ადაპტირებული არის სირბილისთვის, მსხვილობისთვის და საკმაოდ ფართე მონაკვეთი არის, სადაც შეუძლია შიშმა პირმაც ამ შემთხვევაში ეთიკ გაიარა. და როგორც თქვენ ძანეთ, მსგავსი მარათონები და აქციები არაერთ ქვეყანაში ტარდება და შედეგზე რამდენად ხართ თქვენ კი რაჩი ეხება მარათონს, საქართველოს მარათონის სიცოცხლის გადასარჩენად არის ამ შემთხვევაში ჩემპიონერები ვართ საქართველოს პირველად დამნერგეთ, მაგრამ მსგავსი აქციები ჩვენ ჩაატარა ჩვენმა პარტნიორმა ორგანიზაციამ სუზენ კომენის ძუძუსკიბოს ფონდმა. პირველად ჩატარდა 1993 წელს, იმის შემდგომ უკვე ტრადიცია იქცა და შესაბამისად ტარდება ამერიკის ყველა ქალაქში და შესაბამისად ყავს ევროპელი პარტნიორებიც, მათ შორის საქართველო ჩვენი ჰერა სახით. და ჩვენც შესაბამისად ამ მარათონის საშუალებით ვდებთ იმ შედეგებს, რომ რაც უფრო მეტი ჩართულობა არის ჩვენი მოსახლეობის და ჩვენი ქალბატონების შესაბამისად უფრო მეტად ვრცელდება ინფორმაცია თუნდაც ადრევე გამოვლენის შესახებ და სკრინინგის შესახებ და გარდა ამისა ამ მარათონის საშუალებით და იმ ქალბატონების საშუალებით, გადარჩენილი ქალბატონების საშუალებით, რომლებიც ჩვენი საპატიო სტუმრები არიან მარათონზე, ეს არის უკვე როგორც გითხარით ცოცხალი მაგალითი იმისა, რომ რაოდენ მნიშვნელოვანი არის პრევენციული მიდგომა ამ საკითხის მიმართ. რამდენად ერთვებიან თავად ამ გადარჩენილი ქალბატონების ოჯახის წევრები მსგავს აქტივობებში? ეს ძალიან მნიშვნელოვანია და რა მათი შვილების აქტივობა მაინტერესებს. რამოდენიმე წელია უკვე ისინი მარტო არ მოდიან, ფაქტიურად დასაწყისიდან მოდიან შვილებთან, შვილიშვილებთან ერთად, ოჯახებთან ერთად, აგერ თიკოსაც შეუძლია ამასთან დაკავშირებით ვთქვათ ნახოთ და უკეთრად არა მარტო ბავშვებთან ერთად, არამედ თავისი უმცროსი მეგობრების მხალთ ძაღლებთან ერთად მოდიან ღონისძიებაზე, რომელსაც სიმბოლურად აი ვარდისფერი სრული ჩართულობა არის აბსოლუტურად. ეს არის მიღებული სოფლიოში ძუძუსკიბოს სიმბოლოთ, ვარდისფერი ბაფთა, შეფერილობის ბაფთა და ზოგადად ვარდისფერი ფერის შესაბამისად. ვარდისფერი არის ნათელი ფერი, სიცოცხლით სავსებია. იმედის მომცემი ფერი, რომელიც ამ შემთხვევაში აი განიხილება როგორც იმედი, რომ სიცოცხლე გრძელდება და ეს დაავადება არ არის განაჩენი. კიდევ ერთხელ მამაღლა შეგვიძლია ამის შესახებ ვისაუბროთ, რომ ძუძუსკიბო ნაადრე გამოვლენილი შემთხვევაში არ არის სასიკვდილო განაჩენი. მთავარია ყველანი ერთად გავერთიანდეთ ძუძუსკიბოს წინააღმდეგ. და მოკლედ სამომავლო გეგმების შესახებ გისმენთ, რას აპირებთ მომავალში? კიდე ნუ ეს მარათონი ჩატარდება, შემდეგი პროექტები. რაჩი ხება მარათონს? მარათონი ყოველწლიურად ჩატარდება საქართველოში ჩვენი ეგიდით, როგორც თქვით. გარდა ამისა, ჩვენი გეგმები განსაზღვრება იმითაც, რომ ჩვენ არამხოლოდ ცნობიერების სამაღლებას ვაკეთებთ და ინფორმაციის მიწოდებას და განათლებას ჩვენი მოსახლეობისას, ჩვენ უკვე პრაქტიკულად ვნერგავთ ყოველივე ამას ჩვენ სკრინინგ ცენტრში ჰერასში, რომელიც ახორციელებს აი ამ უფასო სკრინინგ პროგრამას. შესაბამისად, ჩვენთან შეუძლია ყველა მომიდეს ქალბატონი ჩაერთოს უფასო სკრინინგ პროგრამაში, ჩაიტაროს და შემდგომ უკვე რა თქმა უნდა, კი, მოუწოდებთ აუცილებლად, რომ ყოველ წელიწადში ერთხელ თავარი არ დავაგვიანოთ, დროულად მიმართონ შესაბამის თქვათ სამედიცინო დაწესებულებას და ჩაიტარონ უფასო სკრინინგი. თინათინ ისმან ჩვენ ვაპირებთ ისევ და ისევ მოხალისე ოპრივად ვიყოთ იქ, სადაც ადამიანებს სჭირდებათ ჩვენი დახმარება, ჩართულობა, солиდარობა. წლებია უკვე თანამშრომლობთ ჰერასთან და იმედია ეს თანამშრომლობა კიდევ გაგრძელდება და ასევე სხვა ღონისძიებებში მაქსიმალურად ყოველწლიურად ვცდილობთ ხოლმე, რომ მოვახდინოთ საჭიროება, თუ შესაძლებლობა ჩართონ მოხალისეები, ეს იქნება სოციალური სფერო, ეს იქნება შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანები, მიუსაფარი ბავშვები, ყველგან იქ სადაც არის პრობლემა, ფიქრობთ
და გვწამს რომ მოხალისეების ჩართულობა არის გადაუდებლად საერთოდ მნიშვნელოვანი და აუცილებელი. კი ბატონო, და არა მარტო მოხალისეების, მთელი საზოგადოებისა და ჩვენ კიდევ ეს თუ განვაზოგადებთ მთელი საზოგადოება. დუდუსკიბო არ არის განაჩენი ცხოვრება გრძელდება, მთავარია დროული ჩარევა. მეგისურებ წარმატებებს, დიდი მადლობა ესეთი საინტერესო საუბრისთვის და მსმენელს კიდევ ერთხელ ვეთყურებ 2018 წლის 7 ოქტომბერს 11 საათზე კუსტვის მიმდებარე ტერიტორიაზე გაიმართება ძუძუსკიბოს საწინააღმდეგო აქცია მარათონი, ასე რომ სურვილებს შეგიძლიათ მიბრძანდეთ. ჩემი გადაცემის სტუმრები იყვნენ ქალთა ჯანმრთელობისა და კეთილდღეობის ზრუნვის კავშირი ჰერა, აღმასრულებელი დირექტორი და დამფუძნებელი მარინე დავითულიანი, არასამთავრობო ორგანიზაცია ჰელპინგ ფონდის დამფუძნებელი თინათინ მესხი. დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. უყურებთ, მაგრამ ვერ ხედავთ. ვამჩნევთ, მაგრამ ვერ იდებით. ვპირდებით, მაგრამ გვავიწყდება. დროა შევიცვალოთ მენტალობა. დროა გავიგოთ მათზე მეტი და ვუთხრათ, ჩვენ აქ ვართ. ფართომასშტაბიანი სოციალური რადიო პროექტი იმეზე. ნინო მეუნარგიასთან ერთად. ჩვენ აქ ვართ.